დავიწყოთ თქვენი განცხადებით და შემდეგ ჩვენ დავისვამთ კითხვებს. თემა არის ბუნებრივია, ერთგვარი პროპაგანდა და წახალისება, სუიციდის ფაქტები, საჭიროებული ქალაქი, სასოწარკვეთილი ფრაზებით. რა არის თქვენი სასულიერო პირების სათქმელი მოწოდება მიმართვა საზოგადოებას? ჩვენც მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგვიწიეთ და დაინტერესდით ამ თემით. რა თქმა უნდა, ასევე უნდა გავაჟღეროთ, რომ უსამძიმრებთ იმ ოჯახებს და ეს არ არის ერთი ოჯახის ტრაგედია, ეს არის, ფიქრობთ, რომ ზოგადად ყველა ტრაგედია ერის საფიქრალი და ერის ტკივილი და ძალიან ძიმე ფაქტებია, რასაც ძალიან რთული შედეგები შეიძლება კიდევ მოხდეს. ამიტომ თქვენი ამ თემით დაინტერესება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვეძლევა საშუალება უფრო ფართო აუდიტორიას გავაცნოთ ჩვენი შეხედულება, მივცეთ ჩვენი რჩევა, მიზანი ჩვენი დღევანდელი შეხვედრისა. რა თქმა უნდა, არ არის ვინმესთვის ჯგუფის სწავლება, რაღაცა ვთქვათ დამნაშავის ძიება, ან რაღაცა წარწერაზე აქცენტის გაკეთება. ჩვენ უფრო გვაინტერესებს, რა შეიძლება დავინახოთ წარწერის მიღმა, ანუ პრობლემის უკან. ალბათ ესე თავიდანვე ესე რომ დაიწყოს ძიება, ამ რაღაცა პრობლემა არსებობს, წარწერა გაჩნდა ვთქვათ ესეთი რაღაც და აუცილებელია ჩვენ მივხვდეთ, რომ წარწერა არის გამოხატულება, რაღაცა პოზიციის დაფიქსირება. თვითონ წარწერა შეიძლება შეიცავდეს ისეთ შინაარსს, რომელიც ძალიან ცუდი მაპროვოცირებელი იყოს სხვა ახალგაზრდებისთვის, თუმცა რახან ეს წარწერა გაჩნდა, რახან ეს აზრი დაფიქსირდა, ამას ძალიან დიდი წინა პერიოდი ახლავს თან. როგორც ხშირად ვამბობ, ტრაგედია ერთ დღეში არ ხდება, ტრაგედიას აქვს თავისი წინა პირობები. ამიტომ ჩვენ მიზანს წარმოადგენს ზუსტად ამ მიზეზებზე საუბარი და როდესაც ჩვენ დავიწყებთ ამ მიზეზებზე საუბარს, პირველი რასაც ვაკეთებთ, ჩვენს პასუხისგებლობას ვაყენებთ და საზოგადოების ყველა ფენას, საზოგადოების ყველა წრეს მოუწოდებთ, რომ ყველამ ერთად გავაცნობიეროთ ჩვენი როლი დღევანდელ ტრაგედიაში, ჩვენი არ გაკეთებული, ჩვენი უყურადღებობა, ჩვენი შეიძლება რაღაცაზე გულგრილობა და ასე შემდეგ. როგორც კი ეს პროცესი დაიწყება და თავი მოწოდება ჩვენიც ესაა, რომ ეს პროცესი დაიწყოს, დარწმუნებული ვარ, გადაბრალება ერთმანეთზე, ამ სხვისი ბრალის დანახვას და ჩვენი ბრალის და ჩვენი ესე ვთქვა დანაშაულის დანახვას თუ დავიწყებთ, მერწმუნეთ, რომ საზოგადოების ყველა ფენა დაინახავს რაღაცა თავის წვლილს ამ ტრაგედიაში. ეს იქნება სასულიერო პირი, ეს იქნება სკოლა, ეს იქნება ასევე სახელმწიფო თუ საზოგადოების სხვადასხვა ფენა. თუმცა რა თქმა უნდა, მასმედიის როლი ამ ყველაფერში ჩვენი აზრით ძალიან დიდია, როგორც სასულიერო პირების, როგორც სხვა ინსტიტუციების. ამიტომაც პირველი მოწოდება ეს არის, რომ ხმამაღლა ვისაუბროთ ამ პრობლემაზე და რაღაცა სკანდალის, რაღაცა როგორ ვთქვათ, აი დღეს ტრენდად იქცა სკანდალით და რაღაცა ესეთი ხმაურიანი თემით სპეკულირება და ამ თემით ქულების დაწერა. აი ეს რო აუცილებლად გვერდზე უნდა და გადავდოთ და გვახსოვდეს, რომ ჩვენ გვიყურებენ ჩვენი შვილები, რომლებიც ჩვენი ერთმანეთთან დაპირისპირებით შეიძლება ძალიან რთულ რეალობაში ესე ვთქვათ აღმოჩნდნენ. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი არის, რომ ხმამაღლა გულწრფელად მივიწიოთ ერთმანეთისკენ ახლოს. მეორე გზავნილი, მეორე სათქმელი ალბათ ეს არის, რომ ჩვენ ყველა ერთად დავჯდეთ და ვეცადოთ, ვიფიქროთ, როგორ შეიძლება უფრო ახლოს მივიწიოთ ჩვენ შვილებთან. იმიტომ რომ დღეს აღმოჩნდა, რომ ჩვენ თითქოს ჩვენ შვილებს არ ვიცნობთ. ჩვენგან ჩვენი შვილები რაღაცნაირად გაწეულები არიან და ბევრ რაღაცას ისინი ჩვენ არ გვეუბნებიან. ამიტომაც ამაშიც ძალიან დიდი როლი, დიდი პასუხისგებლობა ჩვენ თელ საზოგადოებას გვეკუთვნის. ამიტომ მოუწოდებს საზოგადოების ყველა ფენას, ჟურნალისტებს, არ ვიცი, საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც სახელმწიფოს ჩართულობას ამ საკითხში, თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ რაღაცნაირად ჩვენ ყველა ერთად დავიწყოთ ამაზე საუბარი და ვიფიქროთ იმ რესურსებზე, რა რესურსიც მაგალითად ეკლესიას გააჩნია ამ საქმეში. ვინაიდან თქვენ იცით, რომ ძალიან ახლოა ეკლესია საზოგადოების ყველა ფენასთან, ახალგაზრდებთან და თუ კი დღეს სტატისტიკა, აი დღეს ხშირად მოაქვთ ის სტატისტიკა, რომ აი 600 ძალიან შემზარავი სტატისტიკაა თვითკვლობა,
თუ ეს სტატისტიკა არ არის ორჯერ და სამჯერ გაზრდილი, მერწმუნეთ, რომ ძალიან ბევრი სასულიერო პირს აქვს იმაში მონაწილეობა მიღებული, რომ ბევრჯერ მათზე გადის ეს ბოლო სიტყვა და ხშირად არის ჩვენ ერთმანეთს ხშირად საუბრობთ, რომ ბევრჯერ გადააფიქრებინეს ესეთი ცდელობები ახალგაზრდებს. და დღეს, როდესაც ხშირად ეკლესიის, ან გინდაც პედაგოგის, გინდაც სახელმწიფოს და პოლიციელის ინსტიტუციის და როლის დაკნინება ხდება, ეს არის პირდაპირი დარტყმები ბავშვის იმ ფუნდამენტალურ ფასეულობებზე, რომელიც მას თავიდანვე ბავშვობაში ჩამოუყალიბდა. და როდესაც ამის რყევა ხდება, მე ვფიქრობ, რომ ეს დიდ ზიანს აყენებს ახალგაზრდას. ამიტომაც ჩვენ ხშირად საუბრობთ, უნდა შეიცვალოს რაღაცა სტერეოტიპები, შეიცვალოს რაღაცა, მოიხსნას რაღაცა ბარიერები, მიჯნები, ძველი რაღაცა არა გამოსაყენებელი წესები, კიდაც ძველი ტრადიცია, რომელიც რაღაცას ხელს უშლის ადამიანის განვითარებას. მაგრამ ეს იმდენად ფრთხილი და სათუთი საგანია და საკეთებელია, რომ ამის უცებ გამოცლა ბავშვისთვის, ამის შეურაცხყოფით, ასე ვთქვათ, მორყევა ამ ფასეულობათა იწევს ბავშვის გამოცარიელებას და იმ საყრდენების, რომელზეც ბავშვი დგას, იმის ფაქტიურად რჩება ბავშვი ძალიან რთულ რეალობაში. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ სასულიერო პირებს არაერთხელ გამოუყვანიათ მოზარდები ამ მდგომარეობიდან. ისინი ამბობენ ძირითად პრობლემებს, აი რამდენად რთულია მათი გამოყვანა სასოწარკვეთიდან ამ მდგომარეობამდე, მიყვანიდან ცდელობამდე, რომ არ მიდიდნენ. აი რა არის ის ძირითადი მიზეზები, თუ საუბრობენ ამაზე, და რამდენად რთულია ესეთ მოზარდებთან მუშაობა სასულიერო პირისთვის? ძალიან ბევრი ფაქტია ამის და ახლა ეკლესია ყოველთვის ცდილობს, რომ მისი გაკეთებული სიკეთე არ იყოს ესეთი აფიშირების და ასე ვთქვათ რეკლამირებული. ამიტომაც ჩვენ ამაზე არ ვსაუბრობდით არასდროს და ახლა მოიტანა სიტუაციამ და ოდესაც უკვე ეკლესიაზეც ესეთი ბრალი წამოვიდა ამის, თუმცა ჩვენ პასუხისგებლობას არ გაორბივართ, მაგრამ ესე ერთი ხერის მოსმით რაღაცაზე, ან სკოლაზე, ან ეკლესიაზე ცალსახად ესეთი ბრალდება არ არის სწორი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფაქტია ამისა და პირველი და მთავარი რაც ბავშვებში, ჩემი აზრით, რა ტკივილიც მათ აქვს, ეს არის, რომ მათ ვერ უგებენ, მათ არ უსმენენ, მათ არ იცნობენ, მათ არ აღიარებენ. ამიტომაც ეკლესია და სასულიერო პირი ყოველთვის ცდილობს, რომ მასთან ძალიან მეგობრული და კეთილგანწყობილი დამოკიდებულებები ჩამოაყალიბოს და ეს ძალიან ესეთი ხშირად ხდება. მერწმუნეთ, ათასობით ახალგაზრდა მე შემდგომ ეკლესიის წიაღში შედის და სტიქაროსანი ხდება და ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობს. თუმცა ამ ბოლო ხანებში არის ისეთი ტენდენცია, რომ ეკლესიის სახელის, ეკლესიის ავტორიტეტის, სასულიერო პირის, როგორც ასე ვთქვათ, ავტორიტეტული ფიგურის, თუ როგორ შეიძლება ამის სახსნა ზუსტად ვერ ხვდები, მაგრამ როგორ დაკნინებამ გამოიწვია თითქოს ამ გზის ჩახერგვა ახალგაზრდისთვის. ახალგაზრდას დაანახეს სახე სასულიერო პირის, როგორც არასანდო, არა გადამრჩენელის და ეს გზა თითქოს ჩახერგა. ნებსით თუ უნებლიეთ მასმედიაში გაჟღერებულმა, შეიძლება ითქვას რაღაც მომენტში, პოლიტიკამაც კი. და ერთ-ერთი ხალხისთვის შეიძლება რა თქვა, რაც მოწოდება გააჩერეთ მედიის სამართლის და საზოგადოების სამართლის, ანუ ეს არის საპატრიარქოს რაღაც ძირითადი აზრი ამ ფაქტებთან დაკავშირებით? ჩვენი აზრი, აი მოდით ესე ვთქვათ, პირველი რაც უნდა ითქვას, ეს არის, რომ ეკლესია ძალიან ცდილობს, საპატრიარქოს ოფიციალური პოზიციაც ეს არის, რომ ეკლესია ცდილობს, რომ სკოლებში რაღაცა სახის შეხვობა ქონდეთ ბავშვებთან. ჩვენ კიდევაც პროექტის სახით არსებობს ესეთი პროექტი არსებობს, რომ 10 დღესასწაული, რომელიც არის სახელმწიფოს მიერ აღიარებული როგორც დასვენების დღე, აი ამ 10 დღესასწაულის შესახებ ვინ თუ არა სასულიერო პირს ევალება, რომ ახსნას ეს საეკლესიო დღესასწაულები, აუხსნას ეს დღესასწაულის მნიშვნელობა ახალგაზრდებს. ამაზე ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ თვითონ სასულიერო პირებიც მოგვეძებნა ისეთი განათლებით, გამოცდილებით გავიარეთ შესაბამისი ტრენინგები, რომ ახალგაზრდებთან კომპეტენტურად შევსულიყავით და მათთან გქონოდა ეს ურთიერთობა. ეს პროცესიც იმდენად გაიწელა, რომ რამოდენიმე
მინისტრიც კი გავიარეთ ამ პროცესში. ანუ ეს არის ბარიერი, რომელიც ჩვენ ჯერჯერობით ვერ გადავლახეთ. პროექტი პროექტად რჩება. ამიტომ ეკლესიის პაც ამიტომ თუ საუბარი არის ოფიციალურ პოზიციაზე, ოფიციალური პოზიცია ის არის, რომ ეკლესია ცდილობს, რომ შევიდეს სკოლაში და ეს არ არის ესეთი პროცესია, რომელსაც ძალიან დიდი პასუხისგებლობით უდგება ეკლესია. ძალიან ცდილობს, იცის დღევანდელი რთული გამოწვევები, დღევანდელი რთული რეალობა და ამის გათვალისწინებით მაქსიმალურად, არა სპონტანურად და არა რაღაცა შეიძლება რაღაც სიმძიმით, არამედ მზაობით, ტრენინგით, რაღაცა გარკვეული როგორ ვთქვა, შესაბამისი ცოდნითა და შესაბამისი პროფესიონალიზმით უდგება ამ საკითხს, მაგრამ ჯერჯერობით ხო გეუბნებით, აი რამოდენიმე მინისტრი გამოვიდა. პრობლემას ვაწყდებით რეალურად, რომ ეს პრობლემა, ანუ რეალურად ვერ შევდივართ. ეხლა მე არ ვიცი რომელი ინსტანციაშია ეს პრობლემა, თუმცა აი ხო გეუბნებით, ჩვენ მაქსიმალურად გავწერეთ პროგრამაც, გარკვეული რაღაც ბუკლეტებიც კი შევიმუშავეთ, სილაბუსები გავაკეთეთ, ტრენინგები გავატარეთ სასულიერო პირებს და დაახლოებით 30 კაციანი ჯგუფი სასულიერო პირებისა, რომელიც მაქსიმალურად მობილიზებულები არიან, მზად არიან, რომ სკოლაში სათანადო ეს ურთიერთობა შედგეს მოსწავლეებთან. მზაობა არის, მაგრამ აი მეორე მხრიდან ჯერჯერობით მზაობა. განათლება ეხლა ბოლო ეტაპზე საკმაოდ, ასე ვთქვათ, ინტენსიურად წავიდა მუშაობა და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე იქნება შედეგი. თუმცა პრემიერ მინისტრმაც დავალება მისცა განათლების და შესაბამისად ალბათ ესეც ნაწილია იმ რეფორმისა, რომელიც უნდა დაიწყოს სკოლაში. დიახ, დიდი ჩაილურის ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი თეიმურაზ ქორცი. ვისმენთ ამ ბოლო თემებს დავიწყოთ, აი სკოლებში რამდენად საჭიროა და რა უნდა შეცვალოს. უმნიშვნელოვანესია ჩემი აზრით სკოლაში, უნივერსიტეტში, ნებისმიერ სასწავლებლებში, ნებისმიერ ადგილას, ოჯახში, ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესია, რომ იყვნენ ადამიანები, ვინც სხვა ადამიანთა გულამდე მიიტანენ სიყვარულს. და უპირველეს ყოვლისა, ვინც სამყაროში ქადაგებს სიყვარულს, ვისაც ევალება სიყვარულის ქადაგება სამყაროში, ეს არის ეკლესია. და ეს არის მისი პირადი პასუხისგებლობა, ეს არის მისი პირადი მოვალეობა. ამიტომაც ჩვენ აი ამ სიყვარულის დეფიციტიდან გამომდინარე მივიღეთ შედეგი. შედეგი, რომ ადამიანები იზრდებიან გარემოში, იზრდებიან სივრცეში, სადაც არ არის სიყვარული. ადამიანები სწავლობენ ერთმანეთისკენ თითის გაშვერას და არა ერთმანეთისკენ ხელის გაწმენას, რათა ერთმანეთი წამოვაყენოთ. აი ეს ყოველივე, აი ეს ცხოვრების ეს წესი, რომ ჩვენ არა თითი გავიშვიროთ ერთმანეთისკენ, არამედ პირიქით ხელი გაუწოდოთ ერთმანეთს და წამოვაყენოთ, ცხოვრების ამ წესს ქადაგებს ეკლესია. ცხოვრების ამ წესის დამკვიდრებისკენ არის მოწოდებული ეკლესია. ამიტომაც უმნიშვნელოვანესია, ჩემი აზრით, რომ ეკლესიას მიეცეს საშუალება იქ, სადაც იჭედება და სადაც ყალიბდება ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობა, იყოს ეკლესია და იქ ისწავლებოდეს სიყვარული. ისწავლებოდეს მათი პირადი საქმით და ისწავლებოდეს იმ ცხოვრებისეული მაგალითებით, რომელიც მრავლად არის ეკლესიაში. ჩვენ სწორედ თუ ძალიან ჩაუღრმავდებით პრობლემას, რომელიც დგას ჩვენ წინაშე, ეს არის უსიყვარულობით გამოწვეული. აბსოლუტურად ყველაფრის მიზეზი და სათავე არის უსიყვარულობა, რადგან ჩვენ ყველანი უნდა გრძნობდეთ საკუთარ პასუხისგებლობას ერთმანეთის წინაშე. ჩვენ სამწუხაროდ ჩამოვყალიბდით იმ საზოგადოებად, რომელიც ვერ გრძნობს პასუხისგებლობას ერთმანეთის წინაშე. ჩვენ გამუდმებით სხვას ვეძებთ, ვინც იქნება დამნაშავე ამა თუ იმ შეცდომაში, მაგრამ არ ვფიქრობთ იმაზე, რომ რაღაც იქნებ ჩვენც ვერ გავაკეთეთ სწორად, რაღაცაში იქნებ ჩვენც ვერ დავეხმარეთ ერთმანეთს. საყოველთაო სიყვარულის დეფიციტია და ამ საყოველთაო სიყვარულის დეფიციტმა ადამიანები მიიყვანა გათითო კაცებამდე. და ჩვენ ვიქეცით საზოგადოებად, რომელიც არის გათითო კაცებული და უკვე მარტო დარჩენილი ადამიანი, განსაკუთრებით ახალგაზრდა, პრობლემების წინაშე აწყდება ერთ მარტივ რეალობას. ყველა მისკენ იშვერთიც, ყველა მასში ხედავს დამნაშავეს და მას გვერდით არ ყავს ვიღაც, ვისაც გაანდობს საკუთარ წუხილს, ვისაც გაანდობს საკუთარ პრობლემას, ვისაც გაანდობს საკუთარ შეცდომას და საკუთარი თავის წინაშე მარტო დარჩენილი ახალგაზრდა იღებს გადაწყვეტილებას, რომ გაექცეს საკუთარ თავს, გაექცეს ამ ცხოვრებას, გაექცეს ამ გამუდმებულ თითის ქნევას,
და გარბის, მაგრამ არ იცის, სად გარბის, მაგრამ მას გონია, რომ ეს არის საშველი. ამიტომაც ჩვენი უმთავრესი ვალდებულებაა, რომ ერთმანეთს გაულამაზოთ და გაუმშვენიეროთ სიცოცხლე. და ამის უპირველესი მქადაგებელი ჩვენ საზოგადოებაში დღეს და საუკუნების მანძილზე ყოველთვის იყო ეკლესია. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. წმინდა მოწამეთა კვირიკე და ევლიტას ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ალდაშვილი. გახლავართ. ერთმა დაგლოცოთ. ეს პრობლემა რაც დღეს არის შექმნილი და როგორ უნდა გამოიგეთ ამ რა არის თქვენი ფაქტ ესეთი კონკრეტული გეგმა არ არსებობს ყოველდღიურად თუმცა რა როგორ გამოიგეთ ამ მდგომარეობა რა შეკონტროლება. დიახ. მადლობა შეკითხვისთვის. მამა თემურაზმა ისაუბრა უსიყვარულობის შესახებ, რაც წვავეთ იგრძნობა ჩვენ საზოგადოებაში და მე მინდა კიდევ ხაზი გავუსვა კიდევ ერთ პრობლემას, უიმედობა, რაც რა იწვევს აი ამ ნიჰილისტურ განწყობას და შეიძლება იმედის გარეშე დარჩენილმა ადამიანმა ყოველთვის სუიციდით არ დაასრულოს სიცოცხლე, მაგრამ ფაქტიურად იმედს როცა ვაცლით, განსაკუთრებით ახალ თაობას, ამით კლავთ მას და მის ასე ვთქვათ მომავალს სინამდვილეში. ძალიან მაგარი ახალი თაობა არის, ძალიან დიდი პოტენცია აქვს და ამ ადამიანებს ნამდვილად ჭირდებათ ეს სიყვარული, ნამდვილად ჭირდებათ იმედი, გამხნევება და აი ეს არის მე ეს მე და მეთქო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანებს მიუცეთ იმედი და მე ვფიქრობ დანაშაულია, როცა აი ადამიანს უბიძგებ აი ესე უიმედობისკენ, ნიჰილიზმისკენ, აი ეს რაღაც რომ არაფერი არ გვეშველება, არაფერს აზრი არ აქვს, უნდა წავიდეთ ამ ყველაფერს აქვს აზრი და ჩვენ თუ გინდა რეალურად შევცვალოთ ბევრი რამე ჩვენ ქვეყანაში და შესაძლებელია, ამას მხოლოდ და მხოლოდ შევძლებთ იმედით, ოპტიმიზმით, განათლებით და სიყვარულით. სხვანაირად მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ შემივიღებთ აი ეს რაღაცნაირად დეგრადირებას, უკან დახევას. ასე რომ მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავუღვიოთ ადამიანებს იმედი. სკოლებში და სკოლებში რომ არ არსებობს საუბრები სულიერებაზე, ეკლესიაზე, რელიგიაზე, ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია როგორია? რა შეცვლიდა ეს და რამდენად საჭიროა, აუცილებელი და დროულია? რა თქმა უნდა, ამას მამა გურამიც შეეხო ამ პრობლემას და იყო დრო, როცა ჩვენ უფრო აქტიურად ვიყავით ჩართული სასკოლო ცხოვრებაში და ამას ochonda realuri შედეგებიც. მართლა ეს არც შუქდებოდა და არცა სალაპარაკო ეკლესიამ თავის საქმეს აკეთებს, თუმცა მაგრამ ძაღში რად იყო შემთხვევა, როცა აი რაღაცა ესეთი კონფლიქტები ბავშვებს შორის ოფილა, რაღაც პირადი პრობლემა ქონია ბავშვს და ამ დროს დამრიგებელს დირექტორს მოუხმია მოძღვარი და აი მოძღვრის დახმარებით უამრავი კონკრეტული შემთხვევა შეიძლება ჩამოთვლოთ, როცა მოზარდებს შორის კონფლიქტია პირადად კერძო ერთ ადამიანის არის პრობლემა გადაწყვეტილა და დღეს ის ადამიანები იმ ადამიანს უკვე გადალახულია ეს პრობლემა, რაც რაღაცნაირად ასაკობრივიც არის, ახლა დავუშვათ ხშირად რაღაც პრობლემებს რომ ვაწლებთ ჩვენ, ახლა ფსიქოლოგებთანაც გავდივართ ხოლმე კონსულტაციას, რომ რჩევა მივიღოთ, რომ ამ დროს რა ჯობია რით დავეხმაროთ რაღაც და ხშირად უთქვიათ, რომ ეს დავუშვათ არის რაღაცა ასაკობრივი პრობლემა და რაღაც კონკრეტულ ასაკში კონკრეტული პრობლემას თითქმის ყველა მოზარდს უწევს გავლა და ამ დროს ეს შეხიდება, დახმარება, იმედის მისცემა, ნუგეში გამხნევება ძალიან მნიშვნელოვანია. ამის გარდა არის კიდე მეორე მომენტიც, ჩვენ თუ გვინდა ავაშენოთ ტოლერანტული საზოგადოება, აუცილებელი ამ საზოგადოებამ იცოდეს არა მარტო იმ რელიგიის შესახებ, რომლის მორწმუნეთაც თulis თავის თავს, არამედ სხვა რელიგიების შესახებაც, რომ არ ხედავდეს სხვა რელიგიის წარმომადგენელში რაღაც საშიშროებას, ამიტომ რელიგიის სწავლება ერთი მხრივ რო ვთქვათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც იმ მიმართულებით, რომ ეს საზოგადოება გაიზარდოს ტოლერანტული და მეორე მხრივ სასულიერო პირების ურთიერთობაც აუცილებელია მოზარდებთან, რომ მოზარდებს საჭირო დროს მიუცეთ ის ნუგეში სიყვარული, იმედი, გვერდში დგომა დავანახოთ და დავეხმაროთ აი რაღაც რთული ეტაპების გადალახვაში და მივიღოთ აი ეს ძლიერი თაობა, რომელიც ნამდვილად შეცვლის ბევრ ამას უკეთესობისკენ. მამა, თქვენთან ბავშვებში რამდენად შეგვიძლია თუ შეგვიძლია რამდენად არიან მოზარდობის ასაკის
ადგილები ძირითადად რაზე გესაუბრებიან და რამდენად არის ამას აქეს ახალგაზრდები ეკლესიასთან ახლოს? ბევრი არის მაგასაკის ახალგაზრდა ეკლესიასთან ახლოს. ჩვენ გარშემო მეგობრობ, ჩვენ სტიქაროსნები არიან, ჩართული არიან ღვთისმსახურებაში და მათის რა თქმა უნდა იმ რაღაცა იმ რთული ასაკის გავლაში დაუშვათ ეხმარება კიდეც, მაგრამ ეს რომ ავიღოთ მთლიანი დაუშვათ ჩვენი საზოგადოების რაოდენობა, ეს არის ზღვაში წვეთის ახალგაზრდები რაც არიან, თუმცა ისინი თავის მხრივ თავის წრეში ხო რაღაცნაირად წარმოადგენენ ეკლესიას, ხო? და ხშირად ისიც ყოფილა რომ დაუშვათ რაღაც ასაკში ადამიანი წვეთს ეკლესიაში სიარულს, თუმცა ის გამოცდილება, ის ურთიერთობა, ის სიტყვა რაც მათ ეკლესიაში მიიღო, მე ისევ ეხმარება, რომ ისევ რაღაც პროცესში ისევ დაბრუნდეს დედა ეკლესიის წიაღში და აი ესეთი მრევლი მეგობრები, ის ნიქაროსნების ბევრი ყავს, რომლებმაც აი ეს გზას გაიარეს დაუშვათ და ამიტომ როცა რაღაცას საუბრობთ ახალგაზრდებზე, ხო პირველ რიგში ჩვენ მათში ხედავთ, აი ჩვენ შვილებს, ჩვენ მეგობრებს, ნიქაროსნებს, რომლებმაც დაუშვათ აი ეს გზა გაიარეს და გვინდა რომ აი თითოეულ მათგანთან, აი მამა თქვა წეღა რომ აი ხელი გაუწოდოთ მათ და რაღაცნაირად დავანახოთ რომ აი ეს ხშირად ამ ისეთი წინასწარი განწყობა აქვს ხოლმე რომ უკვირთ კიდეც აი ეს დამოკიდებულება ეს ხელის გაწვდენის, იმიტომ რომ ისეთი стереოტიპი არასწორი შექმნილი და მე ვფიქრობ აი ეს არასწორი стереოტიპები უნდა დავანგრიოთ და რომ შედგეს საზოგადოება, უნდა ვისწავლოთ ერთმანეთთან დიალოგი, არა მარტო დავუშვათ ეკლესიასთან, არამედ ნებისმიერ საზოგადოების ნებისმიერ ჯგუფთან, მეორესთან უნდა ისწავლოს დიალოგი და ხშირად პრობლემა იწყება აქედან, რომ გაუცხოებიდან დიალოგი არ არის, უდიალოგობა იწვევს რაღაც стереოტიპებს და მე ერთმანეთში ხედავენ რაღაც მტრებს, რაღაც ბუას ხედავენ და აი ზუსტად აი ამის გადასალახად აუცილებელია იყოს საზოგადოებაში დიალოგი სხვადასხვა ჯგუფებს შორის, რომ შედგეს ერთიანი საზოგადოება, რომელიც ერთი მიზნისკენ ერთად იშროებს. ეს 10 დღესასწაულის პროექტი უფრო კონკრეტულად мама გურამი საუბრობდა, მაგრამ ეს არის მინიმალური ეს ინიციატივა, რომ ეს მინიმალური მაინც შეძლოთ, ეს მინიმალური რაზე ეფუძნება, რადგან ვინაიდან სახელმწიფო ამ 10 დღესასწაულს აღიარებს და არის დასვენების დღე, მაშინ აუცილებელია რომ აუხსნათ ჩვენ მოქალაქეებს რომ რა არის ეს დღესასწაული, რას აღნიშნავთ, რატოა დასვენების დღე. აი ეს არის მინიმალურად ხშირად სამწუხაროდ ბავშვმა კი არა დიდმა არიცის, თან როგორც ეს განათლებულმა ნაკითხმა დიდმაც არიცის რას ეხება ეს დღესასწაული, წარმოგიდგენიათ და მithumetes ბავშვმა და ეს არის მინიმალური თორე კონტაქტის საშუალება. ხო, კონტაქტის საშუალება თო ურთიერთობის დასაწყისი და მე აი წერა მე ვთქვი რომ თუ იქნება რელიგიის სწავლება, ეს მაინც და მაინც სასულიერო პირს არ ეხება, ზოგადად რელიგიის სწავლება თუ დაინერგება, ეს არის აუცილებელი რომ ადამიანს ვასწავლოთ ის კულტურა, ის რელიგია, რომლის წარმომადგენელიც არის, ასევე სხვა კულტურების და რელიგიების კიდე სხვა კუთხითაც გავაცნოთ, რომ ეს შეუწყოს მხოლოდ და მხოლოდ იმას ხელს, რომ ჩვენი საზოგადოება მეტად ტოლერანტული იყოს და დაუშვათ სხვა სარწმუნოების, სხვა ადამიანში არ ხედავდეს დაუშვათ მტერს და ანუ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა რა თქმა უნდა არის საზოგადოების ყველა ფენაზე, ყველას მიმართავთ, ეს იქნება მედია, ეს იქნება მთავრობა, ეს იქნება არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგრამ ასევე ჩვენი გზავნილის ადრესატი ასევე პირველ რიგში არის ახალგაზრდები, არიან ახალგაზრდები, რომლის მიმართავთ ჩვენ პირველ რიგში გზნობთ, რომ ჩვენ რაღაცა მოვაკელით მათ. ამიტომ მინდა მოუწოდო რომ და უთხრა რომ ეკლესიის კარი მათთვის ყოველთვის ღიაა. და არა მხოლოდ ღია, ჩვენ გამოვალთ მათთან, ჩვენ მოვალთ მათთან და მზად ვართ რომ ვესაუბროთ, მოусმინოთ. დღეს კიდე ერთ-ერთი აქცენტი არის ის რომ ჩვენ შეიძლება ნაკლებს უსმენთ ჩვენ ახალგაზრდებს. და ამიტომაც ჩვენ ვეცდებით რომ მეტი მოусმინოთ მათ. არ მივიღოთ ისეთები როგორებიც არიან. ვიურთიერთოთ მათთან როგორი ფორმატითაც მათ სუბთ. ამიტომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ასევე მათ მიმართ არის გამოწვილი, გაწვილი ხელი და გამოხატული მზაობა, რომ ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ჩვენ
მათთან ურთიერთობა უფრო ხარისხიანი და მათთვის საიმედოც, გასაძლიერებელი და მხნეთ და ამაყად ეთქვენებოდეთ, რომ სიცოცხლე არის ნამდვილად საბრძოლველი, უპირატესი. და რაც შეეხება ფრაზას, თავისთავად სიცოცხლე არც მშვენიერია და სიცოცხლე არც ცუდია, სიცოცხლეს ჩვენვე ვალამაზებთ და სიცოცხლეს ჩვენვე, ასე ვთქვათ, აუტანელს ხვდით. ამიტომ მოუწოდებ ყველას, რომ მზად ვართ ჩვენი დახმარებით, ჩვენი გვერდში დგომით და ალბათ საზოგადოების ყველა ნაწილი, დიდი ნაწილი დაგვეხმარება ამაში, რომ ერთად მოვიპოვოთ, ერთად ვთქვათ, რომ სიცოცხლე, ერთად გავალამაზოთ სიცოცხლე.